ხეთის რაიონის სოფელ მუხრანში დაუდგენელმა პირებმა პატრიოტთა ალიანსის ბანერები ჩამოხიეს. პარტიის რაიონული ორგანიზაციის წევრებს აღნიშნულ ინციდენტის შესახებ ადგილობრივებმა აცნობეს. შესაბამისი ორგანოები ადგილზე რამდენიმე საათის განმავლობაში მუშაობდნენ. პოლიციამ პარტიის მცხეთის შტაბის წარმომადგენლებიც საკითხა, ჯერჯერობით უცნობია, თუ ვინ დააზიანა პატრიოტთა ალიანსის ბანერები სოფელ მუხრანში. საქმეზე გამოძიებას შინაგან საქმეთა სამინისტრო აწარმოებს. გარდა პლაკატების დაზიანებისა, პარტიის წევრები რაიონში მათი აქტივისტების დევნა და გადაბირების მცდელობაზეც საუბრობენ. მიმართეთ ოფიციალური განცხადებით მუხრანის პოლიციის განყოფილებას. მათ აქტიური პოზიცია დაიჭირეს, დაიწყეს საგამოძიებო მოქმედება. აღძრულია საქმე. პერიოდს მახსენებს ნაციონალური მოძრაობის დროინდელ პერიოდს, მაშინ ხდებოდა ესეთი უმგზავსობები. ჩვენი შტაბის წევრებზე მიდის ისეთი დევნა, როგორც არის გადაბირება, რაღაცა დაშინების რაღაც და მინდა განვაცხადო, რომ შეწყვიტონ ასეთი ქმედებები, შეწყვიტონ, ჩვენ არავისი და არაფრის არ გვეშინია.